ხაშურში მიმდინარეობს ორი საავადმყოფოს რეაბილიტაციო სამუშაოები. ამიტომ ჩვენ ხაშურის რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობაზე დავიწყეთ სააპლიკაციო განაცხადების შევსება ფართის მოთხოვნაზე. აქ მდებარეობს ორი ნგრევადი ობიექტი, სანტორიუმ სურამში და სანტორიუმ ზიურში და ამ მოსახლეობაზე ადგილზე ჩამოსვლით მოხდა შევსება სააპლიკაციო განაცხადების. მაგრამ ვინაიდან მოთხოვნა იყო დიდი, ამიტომ ჩვენ დღეს დამატებით ჩამოვედით ხაშურში და ხაშურში მცხოვრებ მოსახლეობას ვთქვათ სურვილი აქვს რომ განაცხადი შეასრულოს აღნიშნულ საავადმყოფოებზე ფართის მოთხოვნით. ჩვენ ასეთ ოჯახებზე ვავსებთ სააპლიკაციო განაცხადებს. როგორც ვატყობთ დღეს იქნება მოსახლეობა, რომელზეც ალბათ ვერ მორჩება აპლიკაციების შევსება, ამიტომ მინისტრი მაბრძანა, რომ გაგრძელდება აპლიკაციების შევსება და ჩვენ გავაგრძელებთ აღნიშნული სახის სამუშაოს.